17 დეკემბერს სრულიად მართლმადიდებლური სამყარო წმინდა დიდმოწამე ქალწულის ბარბარეს ხსენების დღეს აღნიშნავს. საზეიმო წირვა დღეს ბორჯომშიც აღევლინა. ეს არის ქალწულ მოწამე, რომელიც მეოთხე საუკუნის დასაწყისში ეწამა ქრისტეს სარწმუნოებისათვის. სუსტ დედაკაცმა, ულამაზეს სუსტ დედაკაცმა, სულითაც და ხორცით ლამაზმა, ესე იგი, სიმტკიცე გამოავლინა საოცარი, გაუძლო მრავალ წამებას, ტანჯვას, გვემას ქრისტეს სახელისათვის. დიდმოწამე ქალწულის სასწაულმოქმედი წმინდა ნაწილები კიევში წმინდა ვლადიმირის სახელობის საკათედრო ტაძარშია დაბრძანებული. წმინდა ბარბარეს განსაკუთრებით ევედრებიან ყრმათა კურნებისათვის, შვილიერებისათვის და მოულოდნელი უზიარებელი სიკვდილისაგან დაცვისათვის. დღევანდელ დღეს მოგილოცავთ. დღეს არის ძალიან საყვარელი და სანატრელი დღე. ბარბარე არის ბავშვების დამცველი დღე არის. საერთოდ ბავშვებს ფარვას. ყველანი კარგად იყოთ და ჯანმრთელად იყოთ. დალოცვილები ვიყავით სულ ყველანი. გილოცავთ დღევანდელ დღეს დაესწარით მრავალს, ღმერთმა მშვიდობა მოგცეს, სიხარული, სიყვარული. დღევანდელი დღის მადლი ფარავდეს ყველა ჭეშმარიტებულ მართლმადიდებელს, ყველას ულოცავ. ქალწულებითა გამშვენებულო, დე-წამებითა გამრწყინებულო, სასწაულთა მოქმედო, ზენთა და ბუქრთა მკურნალო, დიდო ქალწულმოწამეო ბარბარე, მეოხ გვეყავ ჩვენ ცოდვილთა.